მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხი სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება პატრიკ ვალენსას ტარო. ძალიან საინტერესო ტაროა, ახალი ტარო მომივიდა და ვისაუბრებით ესე იგი ასეთ თემაზე. საჯარო გაშლა თქვენთვის. შეყვარებულებისთვის, როგორც ქალბატონებისთვის, ასევე მამაკაცებისთვის. დავსვავ შეკითხვებს, რომლებიც ძირითადად აინტერესებს შემკითხველებს. Ну, რაღაცა გამოცდილება დამიგროვდა და ეს შეკითხვები ძალიან ხშირად მეორდება. Და ამ შეკითხვებს მოისმენთ დღეს, აი ეხლა. Дальше ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს, საკმაოდ გავრცელებული შეკითხვები პარტნიორულ ურთიერთობაზე. ჯერ ქალბატონებისთვის. Პირველი შეკითხვა: რას აპირებს? აღარ აპირებს დაბრუნებას. მისი ნაბიჯები, მისი გრძნობები, მისი ინტერესი, რა იყო მისი ინტერესი, ხო, თქვენს მიმართ, რატო იყო საერთოდ ამ ურთიერთობაში? მოდით გკითხოთ. ქალბატონებისთვის პირველი შეკითხვა: მისი ინტერესი, რისთვის იყო თქვენთან? რისთვის? რა მოძრავებდა? ორი არგანი. აქ ჩანს შვიდიანის მონეტები, რაღაცის მოლოდინის რეჟიმში იყო ეს ადამიანი, რაღაცა სარგებელი, სარგებლის იმედი ჰქონდა. აბა ნახოთ ახლა რა სარგებელი იყო ეს. ეს არის თქვენ ჩახართ საკმაოდ ძლიერი, სხვადასხვაგვარად თქვენი მოტყუება ასეთი ადვილი არ არის. და იცით, არც მოტყუებულ ხართ პირველივე დღიდანვე. თქვენ მოგწონდათ ეს ადამიანი, მაგრამ თან ჰქონდათ კიდევაც ეჭები, რომ შეიძლებოდა მას რაღაცა ინტერესი ჰქონოდა. მოდით ახლა დავადასტუროთ, ნამდვილად ჰქონდა ინტერესი ამ ადამიანს თუ არა. ტყუილა ნუ გავლანცხავთ, ხო? მოდით. ნახოთ აბა ამ პიროვნების ინტერესი ნახოთ. ამ პიროვნების ინტერესი რა ჩანს აქ? არ ვიცი მე ახლა თქვენ მილიონერი ხართ, შეიძლება ამ პიროვნებაზე მეტი ჰქონდათ. მაგრამ მილიონერი ნამდვილად არ ხართ. ამ პიროვნებაზე მეტი ჰქონდათ, უფრო ოჯახი ხართ, უფრო საქმიანი ხართ, უფრო შნოიანი ხართ, მარიფათიანი ხართ და ეს ადამიანი უფრო ცოტა პასიურია, იცით? უმოქმედობა ჩანს მისგან. აი ნახეთ, ცოტა არ იყოს სიზარმაცეც. სიზარმაცეც, მაგრამ უყვარს ფული, უყვარს კარგი ცხოვრება, ჭამასმა, რაკნას უყვარს. აბა ნახოთ ერთი. მაინც ხა თქვენი გრძნობები მაინტერესებს მის მიმართ. თქვენი გრძნობები მის მიმართ. აქ ამოვიდა 10-იანის კვერთხები. 10-იანის კვერთხები, ხო, ეს ისეთი სიტუაცია, რომ რაღაცას აი როიტყვენ ძნელად აღწევთ, იცით? ძნელად ინარჩუნებთ ურთიერთობას, მაგრამ ხანდახან ფიქრობთ, რომ რა ძნელია, მოკლედ, ამ ადამიანის შენარჩუნება. თან რაღაცა თითქოს ძიმე პირთივით დაგაწყვეთ. არ არის სათქვენო ეს პიროვნება. აბა ვნახოთ ერთი, ამ პიროვნების სურვილი რომ იყოს ამ ურთიერთობაში. ეს არის სამიანის თასები, სხვათა შორის სამყაროს სურს, რომ ამ ურთიერთობიდან რაღაცა გამოვიდეს, რაღაცა კარგი. თითქოს გეხმარებათ და თითქოს ეხმარება ამ პიროვნებას, რომ ჭკუას მოვიდეს, გონს ძალა დაატანოს და მიხვდეს, ვისთანაც აქვს საქმე. და თქვენი სახით რომ დასაკარგი არა ხართ, თქვენნაირი ქალი რომ დასაკარგი არ არის, ამას უნდა მიხვდეს. სამყარო ამაზე მუშაობს. აი, ამაზე მუშაობს სამყარო. და ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ, რამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენ იყოთ ერთად. რამდენად არის პერსპექტივა რომ თქვენ იყოთ ერთად? აქ ისევ თქვენ ამოხვედით მონეტების დედოფალი ჩანხართ, გენაცვალი რა არის, ფულს ბეჭდავთ თუ რა ხდება? მონეტები მონეტებში ხართ. აი ნახეთ როგორ გამოჩნდით. აი ორი ადამიანი, ორი შეყვარებული ადამიანი, რომელ აქედან ამ ორიდან რომელიღაცას უფრო სუსტი გრძნობები აქვს, მაგრამ არის ამ ურთიერთობაში, არის. კი ბატონო, ვნახოთ პერსპექტივა ახლა, ხანგრძლივი გრძელვადიანი პერსპექტივა ვნახოთ. გრძელვადიანი პერსპექტივა. იცით როგორი ურთიერთობა ჩანს, რომ
აი რაღაც განახლება სჭირდება, რაღაცა ხელის წაკვრა სჭირდება, რაღაცა რეანიმაცია სჭირდება, იცით? მე არ მინდა ვიფიქრო, რომ ეს უნდა დამთავრდეს. ყველაფერი ისევ თქვენზეა დამოკიდებული. არა, არ დამთავრდება. არ დამთავრდება, იმიტომ რომ სამყარო სურს, რომ თქვენ იყოთ ერთად. აი რაღაცა ბედნიერება მოდის თქვენკენ, რაღაცა კარგი ამბავი მოდის თქვენკენ. მაგრამ ეს როგორი კარგი ამბავია, იცით? და როგორ მიიღწევა ეს კარგი ამბავი? ძალიან დიდი ძალისხმევით. ხვდებით, დიდი ძალისხმევით. აი სამიანის თასებიც ამოვიდა. სამიანის თასები, ეს არის ძალიან დიდი ბედნიერება, დიდი სიხარული. მე მგონი ეს უკვე ისეთი სიხარულია, რომ მართლაც მიაღწევთ თქვენ იმას, ანუ ამ ადამიანისგან გამოიყვანთ თქვენ კაცს, ესე ვთქვათ. ამ ადამიანისგან თქვენ დააყენებთ ისეთ მეუღლეს, როგორიც თქვენ გინდათ. იმიტომ რომ ამ პიროვნებას თქვენგან აიზამაც არ უნდა გასვლა, იმიტომ რომ ძალიან კარგად გრძნობთ თავს თქვენთან. და თქვენ კიდე გაწყობთ ეს როგორიც არის, ხოფდებით? მოდით ერთი შევეკითხოთ, იცით რას? ორაკულს ვკითხოთ, აბა. რამდენად მოგიტანთ ეს ურთიერთობა ბედნიერებას? რამდენად მოგიტანთ ეს ურთიერთობა ბედნიერებას? ნახოთ. თქვენ, ესე იგი, მას მოუხდება თქვენი მკაცრი ხელი. კი. მოუხდება და როიტყვენ დააჭკვიანებთ კიდევაც. არ მინდა ახლა გაჩვენოთ, ეს არის 27 არკანი. თუ ვინათ ნახეთ მერე, დაგუგლეთ ორაკულში. რომელი არკანიც არის ეს? მოკლედ, ეს ამ პიროვნებას თქვენ მოაჭკვიანებთ თქვენ შკუაზე. აი ესე, და რაც შეეხება ბედნიერებას, ნახოთ, ბედნიერება. ბედნიერება. თქვენ ჩანხართ აქ როგორიცით, ისე ვისამოვიდა. ისევ ძალისხმევა, რომ თქვენ ჯგუაზე იყოს და ჩანხართ თქვენ ცოტა მელანქოლია ნარევი, აი ესეთი განწყობით, მაგრამ შესანიშნავი ქალი. ეს ხართ თქვენ. მელანქოლია დაგდევთ. თქვათ ბოლომდე კმაყოფილი არ ხართ, როგორც ეტყობა. რაც შეეხება მამაკაცებისთვის ახლა, ძირითადად მამაკაცებისთვის ისმის ასეთი შეკითხვები. რომ ძალიან უყვართ ქალი, კონკრეტული ქალი, ძალიან, ძალიან უყვართ და ამ ქალისგან არ აქვს ყურადღება. ნახოთ, ნახოთ ერთი რა ხდება. ამ მამაკაცის გრძნობა ვნახოთ ჯერ, როგორ ხედავს ტარო ამ მამაკაცის გრძნობას. აი ესე. დიახ. და ამოვიდა კიდევაც მონეტების დედოფალი და ამოვიდა ცხრიანის თასები. არა, რვიანის თასებია ეს. ეს არის რვიანის თასები. რვიანის თასები, ახლა რას ნიშნავს ეს? მამაკაცზე ვსაუბრობთ ჩვენ და მამაკაცი ნერვიულობაშია, რომ მისი პარტნიორი არის ზურგშექცევით მის მიმართ. ვნახოთ ერთი ზურგშექცევით, ხო? ამბობთ. მაგრამ ეს ამბავი დასრულდება, რატომ იცით? აი როგორც ცაზე რომ ღრუბლები რო შეიყრება და ქარი რო დაუბერავს და ღრუბლებს გადაყრის, ხო? მოიწმინდება ცა. აი რაღაც ისეთი რაღაცა. დღეს რომ დაძაბულია სიტუაცია და დაუშვათ მისგან გრძნობთ, თქვენი პარტნიორისგან გრძნობთ რაღაც უყურადღებობას, ეს გადაივლის ეს ყველაფერი. თქვენ უბრალოდ არ მიაქციოთ ყურადღება. არი ნერვიულოთ. არი ნერვიულოთ, იმიტომ რომ ის რომ დაინახავს თქვენი პარტნიორი, რომ დაინახავს, რომ თქვენ ნერვიულობთ, კიდევ უფრო მეტად გაჯიუტდება. ამიტომ სიმშვიდე შეინარჩუნეთ, გესმით? იდეალური სიმშვიდე. თქვენ დროიტყვენს თავაზობთ თქვენს გულს და სულს და ასეთი კაცები არ მოსწონთ ქალებს. არ მოსწონთ. უფრო საინტერესო და უფრო მიუწვდომელი კაცები მოსწონთ, ხო გესმით? ამიტომ ასეთი უნდა გახდეთ. თავი შეიკავეთ, არაფერი არ დაუმეზიჯოთ, არ დაილაპარაკოთ, არ შეხედოთ, საერთოდ რომ შეგხედავთ ზურგივში აქციეთ და იგრძნოს ამ ქალბატონმა, რომ თქვენ რომელსაც ადრე ძალიან გიყვარდათ, აი ეხლა ძალიან მაგრა გკიდიათ, უგაცრავად ასეთი ჟარგონისთვის. ეს უნდა დაინახოთ და მერე თქვენ ნახავთ, როგორ შეიცვლება სიტუაცია.
უფრო საინტერესო გახდებით მისთვის, დაინახეთ შვიდიანის თასები. საჭიროა ცოტა ხანს გაჩუმდეთ, ცოტა ხანს გაყუჩდეთ, ასე ვთქვათ, ამ ურთიერთობაში, ხო? აი იმპერატორი ქალი, გასაგებია, ნუ იმპერატორი ქალია, მოგწონთ და როიტყვიან, აი გატრიალებთ თავის ჭკუაზე. აბა ვნახოთ ერთი ორაკული რას იტყვის. ორაკული რას იტყვის იმ ქალზე. ორაკული რას იტყვის იმ ქალზე და ამბობს აი ამას, რომ ეს ქალი როგორც მანდრაგორა ისე ამოვიდა, ნუ ამას აქვს თავისებური ახსნა, ჩემო კარგებო, ძალიან ძალიან საინტერესო დასტა და ძალიან ისეთი მიდგომა სჭირდება. ეს არის სიტუაცია, როცა ძალიან მიზეზი და მიზეზიანი და ძალიან პრეტენზიულია თქვენი პარტნიორი, იცით? საკმარისია მან იგი შეაწუხოთ, საკმარისია იგი შეაწუხოთ ცოტა ზედმეტად და დაიწყებს რაღაცა სხვანაირად ლაპარაკს, ძალიან ზევიდან ყურებას, თავხედურ ლაპარაკს და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ მასთან. პრობლემა მისი არის ემოციური პრობლემა. ემოციური პრობლემა, საერთოდ მანდრაგორა დაკავშირებული ალქიმიასთან. აი ამ ფესვისის არის ბოლქვი. ცენარის ბოლქვია. ამ ცენარით ადრე ამზადებდნენ ალქიმიკოსები ნივთიერებას და აყვარებდნენ ქალს და მამაკაც ერთმანეთს. ხო, რაღაც ესეთი სიტუაცია. რაც შეეხება თვითონ აი ამ ბოლქვის ირგვლივ, როგორ რაღაცა იცით, ჰალუცინაციებს იწვევს. აი ეს ისეთი რაღაცა ნივთიერებას შეიცავს. და აქედან გამომდინარე, ხო, ვინაიდან ეს არკანი ამოვიდა, ჩვენ ვიზედაც ვსაუბრობთ იმ ქალბატონზე. ამ ქალბატონს აქვს ძალიან თავისებური ხასიათი, ძალიან თავისებური მიდგომა სჭირდება. მამაკაცებო, თქვენთვის ვამბობ და გაითვალისწინეთ ეს. ძალიან თავისებური მიდგომა სჭირდება აი ამ ქალბატონს. წინააღმდეგ შემთხვევაში შეუძლია, რა ვიცი, ძალიან მოგაქციოთ მისი ზეგავლენის ქვეშ, თუ არ ხართ უკვე მოქცეული, არ ვიცი. როგორც ჰალუცინაციები შეიძლება ისე დაგეწყოთ მერე, ამიტომ ერიდეთ, თავი შეიკავეთ. გქონდეთ რაღაცა თქვენი სამოძრაო სივრცე, გონების სამოძრაო სივრცე და გააკონტროლეთ თქვენი ქმედებები და თქვენი აზრები. ეს ადამიანი საკმაოდ სახიფათოა თქვენთვის ენერგეტიკული თვალსაზრისით. მამაკაცებო, თქვენზე ვამბობ. თქვენთვის ვამბობ უფრო სწორად. თქვენ ვიზედაც ფიქრობთ, აი იმაზე ვსაუბრობ. აბა ვნახოთ ერთი, რამდენად ხართ აი ამ ქალბატონის ფონზე დაცული ენერგეტიკულად, ენერგეტიკული თავდასხმისგან, რამდენად ხართ დაცული, ვნახოთ. ძალიან ფრთხილად იყავით, იმიტომ რომ აქ ამოვიდა კიდევ ესეთი უმძიმესი არკანი. თქვენ უზარმაზარ ენერგიას ხარჯავთ. შეიძლება ითქვას, რომ დაუნდობლობას ხედავდა ჩანს ამ არკანებიდან, დაუნდობლობა. დაბა ვნახოთ ერთი, შევეკითხოთ ბუმერანგის პრინციპით, რა სამაგიერო ჩანს, ნახოთ ბუმერანგის პრინციპით. იცით, ამ ქალბატონის სახით თქვენ გეთამაშებათ დემონი და ძალიან ფრთხილად იყავით. მამაკაცებო, თქვენზე ვამბობ. თქვენს მისამართით ვამბობ, რომ თქვენი მისამართით თამაშობს დემონი და ასე ვთქვათ, დაგიპირისპირათ აი ეს ქალბატონი, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ. თქვენ ამ ქალბატონის სახით გეთამაშებათ დემონი, გათამაშებთ, ენერგია მიაქვს თქვენგან, ხო გესმით? აი ეს არის, აი ამისით გამინდოდა და ჩამოვყალიბდი. გაითვალისწინეთ. მოკლედ, აი ესეთი ინფორმაცია იყო. ესე იგი, რაზე ვისაუბრეთ, ჩემო მეგობრებო? ტარო გაიშალა, ორაკული გაიშალა, ტარო და ორაკული გაიშალა საჯაროდ თქვენთვის და ვისაუბრეთ პირად საკითხებზე, საკმაოდ გავრცელებულ შეკითხებზე. ესეთი შეკითხვები იყო: როგორ დავიბრუნოთ კონკრეტული პიროვნება, რას აპირებს მისი ნაბიჯები, რამდენად შეიძლება მისი ასე ვთქვათ შეყვარება და მას რომ შეუყვარდეთ, აი ესე. მამაკაცებისთვის და ქალბატონებისთვის კიდევ მისი ნაბიჯები, აი ესე.
დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ, გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დაალაიქეთ, მომწერეთ, აგრეთვე შეკითხვებით მომწერეთ, რა შეკითხვაზე დავსვათ ტაროსთან, აი ეს შეკითხვები რა, რა თემაზე დავსვათ შეკითხვები ტაროსთან. რა შეეხება პერსონალურად ტაროს გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343, WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.